საერთოდ დიდმარხვის მესამე კვირიაკე არის ჯურის თაყვანისმის კვირიაკე და ჯვარი ეს არის ჩვენთვის დიდი სიწმინდე ეს არის რომელიც მოხდა ცილევა საკვირელი რომელიც იქნა დამხობილი ამასობრის თავრობა და ღვთის შეწევნით ჩვენ მოგვეცა ჯურის მეშვეობით ხელახალი ეუფება და აღდგომა ადამიანს. აი ესეთი რამეა ჩემი ხო? არიან ისეთი მიმდევრები, აგერ ამაში ემუშკელა მყავს გამოცდილი, რომ ჯვარს არ აღიარებდნენ. და ერთი თავდაპირველად ჰქონდათ ასეთი რამე რასელისტებს, რომ აი შენი შვილი რო ფისალეთ მოკლანო. იმ ჯოემას ფისალოს დაიკიდებ თუგულზეო. ადამიანს როცა არის ეს ეს აი დემაგოგიას ქვეშ ექცევიან და ძალიან ბევრი ადამიანებია რომლებიც გულზე მოვისნენ ჯვარი და ერთგვარი შეურაცხყოფა მიაყენენ. ამიტომ აქ ისმის ასეთი რამე კითხვა რომ ქრისტე აწამენ თუ ეწამა? ქრისტე კი არა აწამენა, რამეთ ეწამა. რამეთ მისი მისია იყო შეგნებით, რამეთ სწორედ მისი ჯვარცმით ყოფალმა გამოუსა ჩვენ და ამითი მოახდინა ის ყველაზე დიდი მადმოსილება, რომ ეთხელდა სამუდამოდ ჯვარზე და ჯვრის მიერ შეარიგა მეთი ადამიანს. ეს არის სწორედ ჩემო ხალხო ის აიჩურო პარაკლესი წავიკითხეთ, რომ დამამხობელი ყოველი ბოროტებისა. ეს არის ის დიდი მადმოსილება, რომელზედაც მოხდა ერთხა და სამუდამოდ, რომ მსხვერპლი შეიწირა ღვთისა აი ამ ტრაპეზზე, ასე ვთქვათ. იმიტომ რომ ძველად იყო ასეთი რამე, რომ ძველი აღთქმის ეკლესიაში, სადაც სხვებს შეწირა ხდებოდა, სადაც აი ეს ერთგვარი მსახურება მიმდინარეობდა, აი ეს ტაძარი მათთვის იყო ძალიან დიდი სიწმინდე, როგორც იერუსალიმის ტაძარი მაგალითად, სადაც თვითუფალი რომ მოვიდა სწორედ ამ ტაძარს ამისეულის სახლი უწოდა, სადაც სწორედ იმ სახლს მისტიურად მის სხეულ შეადარა და სხვა რომ დაარღვიეთო ეს ტაძარი და მე სამდღეში აღვაშინებ, ანუ კაცურ ბუნებას და ამიტომ არის რომ ის დიდი სიწმინდე, რომელიც სწორედ იყო მის გამო, რომ სხვებს შეწირა ხდებოდა, ამიტომ მოვიდა უფალი დედამიწაზე და არა ტაძარში საკურთხეველში, არამედ ჯვარზე ინება, რომ სხვებს შეეწირა და არა მსხვერპლი რაღაც დასაწველი ეს ზვარაკი, არამედ თავისი ბუნება. და ამიტომ არის რომ განსხვავებული თუნდაც ძველი აღთქმის ეკლესიასთან, ჯვარი არის უზარმაზე არის სიწმინდე, საფუძველი სწორედ ახალი აღთქმის ეკლესიისა და გვირგვინი სწორედ ისევე ახალი აღთქმის ეკლესიისა და ამიტომ აი ამ ცილებით წაერთვა ძალაუფლება ეშმაკს ჩვენზე, მეუფება მოგვეცა სულზე ადამიანს და პავლე მოციქული დაზიანს, რომ სიტყვა ჯვრის შესახებ სისულელია მათთვის, ვინც იღვიპებიან, ხოლო ჩვენთვის, რომელიც სხონებული ვართ, არის ზალ ღვთისა, ღვთის ზალა და ადმოსინება. ამიტომ არის რომ ჩვენ თაყვანსებთ ჯვარს, როგორც ძალიან დიდ სიწმინდეს. ამიტომ ჯვარსმაც არ მოხდა ეს უბრალოდ ჩემო ხალხო, არამედ ეს იყო წინასწარ გამიზნული, მოხდა იმ ადგილასაც, სადაც ადამიანის თავის ქალა იყო დაბრძანებული და მიკარგული, ასე რომ ვთქვათ, ერთგვარად ძველი აღთქმის ეკლესიისათვის, იმიტომ რომ ცნობილი არ იყო უკვე, რომ მართალია ადამიანის თავის ქალა იქნა ნოესთვის განცხადებული, თვისგან და კედობანში და ნოეს შემდეგ ბრძანებით დაფლული, მაგრამ ეს უსათ ადგილი იმდენად იყო აი ესე ერთგვარად მიტოვებულივით და უფალმა ადამიანის თავის ქალაც და ადამიანის მოვლინების მისია წამოწია წინ
და ჯვარცმით მოხდა მისი ფერდეგადმოსული სისხლის წყალით გამბანა და უშორება ადამური ცოდვისა, იმიტომ რომ თუ ერთი მამით მოვიდა ცოდვა დედამიწაზე, ახალი დემთავრით მამით, ესე იგი ჩვენი მოვიდა ისევე ცოდვა თამიტებება და ამიტომაც არის ყოველთვის რომ სადაც აი ჯვარცმას ნახულობთ, მის ქვემოთ გამოსახულია თავისქალა, ეს არის ადამის თავისქალის სახე და მასზე გამოდინარე ფერდიდან ეს სისხლი და წყალი, რომელიც ეხება ადამის თავისქალას და ჩვენ ადამური ცოდვებისგან ხდებით განწმენდილი. განწმენდილი მხოლოდ იმ დროს, როდესაც უკვე ეს მოხდა განწმენდა მართალია, მაგრამ აღსრულება უკვე ჩვენზე, როდესაც ადამიანი შეურდება ქრისტეს გეს ნათლის ღებით. დღევანდელი დღე არის სწორედ აი იქ იქნა წაკითხული, სწორედ როდესაც მოპოვებული იქნა იერუსალიმში ცხოველსმყოფელი ჯვარი ელენიდებრის მიერ და იქნა მთელი მსოფლიო შეიძრას, რო ვთქვათ, და მსოფლიოდან დაიძრა მთელი მართლმადიდებლობა, რათა ჩასულიყო და თაყვანი ეცათ იქ. ამიტომ დღევანდელი დღე არის მოპოვება აი ამ ცხოველსმყოფელი ძელისა, რომელიც იცავს ეს სამყაროს. ეხლა თქვენს რომ გაიგოთ, რატომ წერია, თუნდაც კალენდარში დაწყოთ და ძელი წერია, რატო არის რომ მაგალითად წერია ზოგიერთ ადგილებს სიტყვა ძელი, ან ზოგჯერ ეწირება ჯვარი. იმიტომ რომ როცა როგორც საყრდენს მთელი ეკლესიისას ვსაუბრო ჯვრის მიმართებაში, ამიტომ ჩვენ ვამბობთ მას როგორც ძელი. მოგამიგე, აი როგორც სვეტი ცხოველი. მოგამიგე, აი ქართულად რო აიღოთ, სვეტი ცხოველი. ანუ ჯვარი ცხოველი რამე კი არ წერია, სვეტი, ანუ საყრდენი, იმიტომ რომ სვეტი ცხოველი, იმიტომ არ ჩვენ სვეტი ცხოველი, მთელი მართლმადიდებლო საყრდენი არის სვეტი ცხოველი და იქ არის ჩვენ კვართი უფლის და აი ეს სიწმინდა და ამ დათვირთვით. და სწორედ ჯვარი ძელად მაშინ ისენება, ამიტომ სწორედ ძელია, რომელზედაც უნდა აშენდეს მთელი სახლეული. და ეს ძელი ტერსარუსულად თუ წაიქცა, იშლება სახლი. ასე არის ჩემო ხალხო, რომ მართლმადიდებლობის ძელი, სწორედ საყრდენი არის ჯვარი. და როცა აი ამ სიმბოლური გაგებით არის ნახმარები, აი ტექსში ეს მინდა სახარება იქნება თუ სხვადასხვა ადგილებში, ჩვენ მასზე ვსაუბრობთ როგორც ძელს. და ხოლო ჯვარი ჩვენ რომელსაც ვუმ თავიდათავად, ეს არის ორი ძელისაგან შემდგარი, რომელიც სახე უკვე მისემული აქვს ჯვრისა, რომელზედაც სწორედ უფალმა ინება და ჯვარზე გაილესვნა. ამიტომაც არის რომ ნახოთ, უფალი არა იუდეური წესით, არამედ რომაული წესით დასაჭენ. და იმ დროს უნდათ რომ გენახა თქვენ ისტორიაშიაც რომ ნახოთ, ჯვარცმა ხდებოდა, ანუ თუნდაც აი კინო თუნდაც თქვენ სპარტაკი და სხვადასხვა ადგილებში ხდებოდა სწორედ, რომ იმდროინდელი რომაელები ადამიანებს შეიძლება ჯვრის სამი სახით წამება იყო: ერთი რომელზედაც მიაკრავდნენ, მეორე რომელზედაც მიალოსნენ და მესამე რომელიც ყველაზე მტკივნეული იყო, ქვემო დაბზანებულ ჯვარზე დააჭედებდნენ, მერე აღმართვა და ჩაჭობას მერე უკეთებდნენ. ეს იყო ყველაზე უმტკივნეულოსე. აი წარმოიდგინე, როცა მიჭედილი ადამიანი და ამას რომ მოძრობაში მოყავთ ეს ჯვარი, როგორი მტკივნეული უნდა იყოს თელი ეს, აი გონები წარმოუდგენელი ტკივილი ეს. ხო და სწორედ უფალმა ამით დაამხო მიწიური ხელისუფალნი და ამით კიდო გააკეთა ერთგვარად, რა იცი, თავისი ერი კიდო ისე უყვარდა, რომ თლა დიდ საჯილამდე არ შეიყვანა, რომ ხო შეიძლება როგორც ხო გასწოთ, აი ზაქარია ტრაპეზის მოკლენ კაცო. იქ ტრაპეზი მოკლენ, ასე ვთქვა ზაქარია და მაგალითად სხვა ემგეში არის, რომ ჩაქოლენ ქვებით. იუდერ წესი იყო სტეფანე, მაგალ ჩაქოლენ. მაგრამ არა უფალმა ედგვარად განაშორა ეს საჯილი, ამით მიწური ხელისუფალს დაამხო და ეს არის ედგვარი კიდო სახე, რომ ბოლო ჟამს მაინც იუდეველებს იმხლა აი კაცმოყარეობა აქვს მერც, რომ ბოლო ჟამს მაინც
გაიხსნება თავს და გონი მიუხედავად იმისა რომ თავისი ფიცით კრულებაში შეიყვანენ თავისი თავი. ამიტომ ტექსტში სადაც წაიგითხავთ ანდა თუნდაც ამ წვალებს რომ მოусმეთ, ამნა მოусმინოთ იმის იმდანგებას რომ სადაც წერია რამოდენიმე 4 ადგილა თორსები 60 კულოებში და ეპისტოლებში სიტყვა ძელი ეს არის დაtwirtva სწორედ აიმ სიდიადით. რო ეს არის საღდენი თელი მართლმადიდებლობისა ჯვარი და თან რო ნამდვილად ჯვარზე იყო კამშალული მაცხოვარი არა მარტო ისორულ წყაროებიდან არამედ თუნდაც ფაქტი იმის არის რომ ჩერი ერთი რო მაცხოვარი ოდესაც ჯვარზე გააკვრენ მასე ზემოდან წარწერა გააკეთენ ფიცარზე რომელზეც ეწერა იუდეველთა მეფე სამენაზე და აი წარმოიდგინე ხა ამ თუნდაც ძელი რო ავიღოთ როგორ წარწერის სახით რო ფიცარი მიადო უკვე თავიდათავად ჯური სახეს აღიბოდა ეს ჯერ ერთი მერე მეორე უფალი ხელგაშლილი გააკრინა ეს უფლისნება იყო და იმიტომ რომ мама შულებს უხმობს არა ხელ აპრობით ზემოთ არამედ ხელგაშლით და ეს мама მოვიდა ჩვენთან და გვიწოდებს მოდით ჩემთან ყოველი მაშვალ და ძიმენი მე განგისვენ თქვენ მოდით როგორ უნდა დაუძახო შულებს ვარა ხელგაპრეთ ხო სორი ოსრანის რომ ხელგაპროთ მოდი ჩემთან უფალმა ამით ჩაგვიკრა ბურში და გადაგვარჩინა უფალმა გადაგვეღობა ბოროტებაზე და გადაღობა ნიშნავს სწორედ რომ ოდესაც აი ახლა ეს რომ ადვილად გავიგოთ როცა მშობელი მოძდევს შვილს გასალახად ბებია ან ბაბუა გადაეფარება ხელგაშლილი რომ მეიფაცე უკან შეიფაროს ხო ასე არის რომ სწორედ ეს არის შვილი გადაფარვა და ამიტომ მესამე მთავარი კიდევ ეს არის რომ უდებელებმა იმ დროს სიზღით გააკრენ უფალი დამცირებით უნდათ დაიმცირებია ჯვარზე აკვრით დაკვრით და ისინი არამც და არამც არ დაუშვებდნენ უფალი რომ სწორედ ხელთა ზემოწყობით გაეკრათ რამე თუ სახის დაფარვის შესაძლებლობა გახდებოდა იმიტომ წარმოიდგინე აი ხელი რვა წიო ზემოთ თავიდათავად სახის დამოლოდ შეიძლება. რამე თუ მათმა იუდეველებმა მაცხოვარი დედაშობილი გააკრეს. და ესეც უფალმა ინება და რა იმგენისება იყო. ამიტომ არის რომ უფალი გააკრენს ორი ჯვარზე, ესე იგი ძელთა ორი წყობის მიქსიმული სახისა, რომელსაც ჩვენ ვეთაყვანებით, იმიტომ რომ უფალი კი არა აწამინ არამედ მან ინება და ეწამა და ამით გამოგვისნა ჩვენ. ეს არის იარაღი ხსნისა და არა ტანჯვისა, მართავე ტანჯვისა, ანუ ძილევისა ეშმაკისგან მასზე არამედ პირიქით. მძილეული გახდა უფალი ბორბძალების მიმართ და ამით შემოსა ჭენი ჯოჯოხეთისა, ამიტომ წერია რო ჩავიდა, რაც ნიშნავს ავიდა, განაიარაღა მართლობა ხელისუფალი სააშკარავზე დააჩენა და მოაჩინაოდა ჯვრითო თვითონ იზეიმა მაცივა. მეორე ადგილას ერია აი ჯვრით თვითონ ჯვარზე გააკურა ესე იგი ეშმაკები სხვა ადგილას ერია კრავის სისხლით სისხლით მოხდა თვითონ შებოჭვა ეშმაკისა წარმოიდგინე ჯვარც მის შემდეგ მოხდა ოდესაც თავარანგლოზა შეკრა სატანა თავარი რომელსაც ანტიქრისტი ეწოდება რომელიც გამოვა ჩემო ხალხო მერე და ბოლო პერიოდებში ეს ანტიქრისტი რომელიც გამოვა დასაფაროშე თებორო ისევე ჯვრით უნდა მოხდეს მიცილება და ბოლო ჯამსაც იცოდეთ აი ესეთი რამე წერია პირმა სამიდი ხა ო ჯვრით ნიშნით გამოსახულებით მოხდება ჩემო ხალხო ასეთი რამე რომ თელ სამყაროში იქნება ნიშანი წარმოიდგინე ბოლო ჯამს რო აჰა რო იფიქრებენ ანტიქრისტის ძალები რო აჰა იზები და თელი სექტები და თელი ხო აი ძალები რო თავისკურით რაღაც ზემს გამოაცხადებენ მოხდება ყველაზე დიდი სასავლი რო ზეცაში გამოისახება ჯვარი ცეცხლოვანი და ეს იქნება ქრისტიანთა სიხარული და სანუგეშოთ ხოლო ბორუტი ძალთა სწორედ სამხილებლად ამიტომაც ერია რომ დაიფარე უფალო ჯვრის გამომსახველიო აზეთავანის ემელი
და გადა ამიტომ წერია კიდევ შემო ხალხო რომ ჩვენს ხშირად უნდა გამოვესახოთ ფიჟვარი უნდა ვატაროთ ჯვარი გულზე და უნდა ვეცადოთ რომ სახლებში იქნება თუ გზაჯვარედინებზე აი ჯულის კანონში და წერია იქნას გამოსახული სოფელი ჯურის ნიშანი და ეს ნიშები არის ორეთ დღესაც საქართველოს ერთ-ერთი დიდი გამწყენების წინასახე რომ დღეს რომ გორაგზე იქნება თუ ქუჩებში მადლობა ღმერთ რომ ქართული ადამიანები მართლმადიდებლები ჯურის ნიშ სახავე ძალიან დიდი ნიშე კარგი ნიშანისა შეგეძლოს ჯურის მადლი და დღევანდელი დღის მადლი დღეს არის ქუთათელის ცენების დღე თოსითეოს წერეთლის ეს არის ერთ-ერთი ძალიან დიდი არამარტო სასულიერო მოღვაწე არამედ ერიზიდი კომაგი ადამიანი ამიტომ თქვენ კარგად მოგესინება ერთი ქუთათელი და მეორე გაინათელი ეპისკოპოსები ერთი იმერელი და მეორე აფხაზი იქნა სწორედ სამშობლოს სიყვარულისათვის ჯვარცმული და შეგვეძიოს ამ დიდი წმინდანების მადლი მეთვა დავწუხოთ რა გავხოთ